historia está llevando. Chueni sheheba, historia está cheva. Chueni hma, historia está cheva. Პატარა ქვეყანაში, რომელსაც საქართველო ჰქვია და სადაც მონარქია გაუქმებულია, ერთ დღეს უჩვეულო მუსიკოსი სახელად ირაკლი ჩარგვიანი ადგა და მეფის გვირგვინი დაიდგა. სამისოდ საკმარისი მიზეზი კი ჰქონდა, მაგრამ თვითონაც ვერ წარმოიდგენდა, რომ მეფობა ასე ძნელი იქნებოდა. მაშინ ზოგმა აღიარა, ზოგმაც გააკრიტიკა, მაგრამ დღეს ფაქტია, რომ მას მეფის სახელის გარეშე არ მოიხსენიებენ. სულ მალე 10 წელი გახდება მისი გარდაცვალებიდან, მაგრამ დღეს ისეთივე პოპულარულია, როგორიც მაშინ. სწორედ ამიტომ ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში ირაკლი ჩარგვიანისადმი მიძღვნილი კონცერტი სახელად ისტორიას დარჩება გაიმართა. საკმაოდ საინტერესო კონცერტია. გამოცერჩი მონაწილეობას იღებს 20-ზე მეტი შემსრულებელი და ჯგუფი, რომელიც ყველასთვის ძალიან კარგად არის ცნობილი. სადაც ირაკლი ჩარგვიანზე საუბრობენ, შეუძლებელია მის გვერდით მამა გელა ჩარგვიანი არ ვახსენოთ. საღამოზე თავად გელა ჩარგვიანმა მეფის რამდენიმე კომპოზიცია გააერთიანა და ფორტეპიანოზე შესრულებით შემოგთავაზა. შოდესაც ირაკლის სიმღერებს არა მარტო ირაკლის ჯონღერის, არამედ სხვა სიმღერებია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ლამაზი შეიძლება ესეთი ახალი ნიუანსი გამოჩნდეს ხოლმე, როდესაც ესე იგი სხვა ადამიანი აღიქვამს, როგორც აღიქვამს ესე იგი მის სიმღერას არა. და უკრავ ისეთ სუიტას, რომელიც მიუძღვენი ირაკლის და გამოყენებულია იქ ირაკლის მელოდიები. აუ, ისე ირაკლი პატარა ვიყავი, რომ გარდაიცვალა და ისე არ მახსოვს ესე კარგად, მაგრამ აი გარეგნულად ახლა ადამიანურად არა ლაპარაკი, გარეგნულადაც არ მახსოვს ესე რაღაცა ვიდეოებიდან, ვიცი და დღევანდელ საღამოსი მედი მაქვს, რომ უბრალოდ საღამოს ან სამი დეთ ნახავ როგორი იყო და ძაველოდ. საღამოზე მონაწილეობას ირაკლის მეგობრები და ახალი თაობის მუსიკოსები იღებდნენ. ძნელია ჩვენთვის ირაკლისა ლაპარაკი, იმიტომ რომ ჩვენ არ დაბადებულოთ, უნდ გავიზარდეთ მართლა ერთად რა. და ეს ის შემთხვევა, როდესაც ადამიანი, მე და ირაკლი მერთმანეთს რო გავიცანოთ, პატარები ვიყავით 14 წლის, 13 წლის და სადღაც შევხვდით და ირაკლი უკრავდა და მე დავჯექი და 4 ხელში დავუკარით და ეს ხდებოდა სოლოლაკში. ჩვენ ცხოვრობდით საბურთალოზე და მე რიქთან ჩიჩოტკით წამოვედით თელი გზა. აი ესე ვიარე თელი გზა ჩიჩოტკით, ეს ჩვენ ცხოვრებაშიც. ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც ახალი სიტყვა თქვა კიდე ერთხელ. ეს ბევრი სიმღერა დარჩა ისტორიას, ოღონდ ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ალბათ ერთი თვის განმავლობაში სადაც დავუკარით ყველგან მესმოდა ირაკლის სიმღერა, ასე რომ ფიქრობ მთელ საქართველოს დარჩა ირაკლი. Yeah.
Irakli Charkoyanis simgherebis akhal-akhali variatsiebi da mis musikas aqolili darbaze dagartsmunebda timashi rom misi shemokmedeba qvela droshi aktualuri ikneba. ჩემი ბავშვობიდან, აი რაც თბილისში მომიცე აყოფლა, ის მე მეგობრობით მე და ირაკლი ჩარკვიანი და თან ჩემი თაობის ადამიანია და მე მეხარია რომ ჩემთვის იგი ისტორიული ადამიანია ყოველთვის და მე ძალიან გამიხარდება რომ აი თაობები ის არიან იმ ადგილებში იყოს და მაგე ყველაზე დიდი ისტორია. ძიძრა ორი სიმღერის მერე გავედი დარბაზში, უკან ოფრიდან შევედი და ვიჯექი. ძალიან კარგი კონცერტია, ძალიან კმაყოფილი ვარ. პატივი მივაგე ჩვენ მეგობარს, კოლეგას, ძალიან ნიჭიერ კაცს და აი გამოჩნდა თვითონ პუბლიკაც როგორ იყო მომართული. საკმაოდ ისეთი დრაივიანი კარგი კონცერტი გამოვიდა. აი საღამოს კულმინაციაც და მსმენელის წინაშე თავად ირაკლი ჩარკვიანი წარდგა 3D ჰოლოგრამით. მან ჩვენთვის სხვაგადმოცურა და ცნობილი ჰიტი მე შენთან მოვალ შეასრულა. ტექნიკური ხარვაზების მიუხედავად ირაკლის ჰოლოგრამის სცენაზე გამოჩენამ დარბაზში მრავალგვარი ემოცია აღძრა. ძალიან ისეთი არაორდინალური და თითქოს кошмарული დღე მთლსაზრისით რომ როდესაც ელოდები ირაკლის ჰოლოგრამას ელოდები იმიტომ რომ შენ თვითონ ნახო ელოდები იმიტომ რომ მამამისმა ნახოს და პირველ ყოვლისა მისმა შვილმა ნახოს და ნამდვილმა ადამიანმა ვინც აქ მოვიდა ხავერდის ფარდები მაშინ იწყებს აწევგაწევას, როცა ყველა დარწმუნებულია შენს გარდასულებაში. ეს ფრაზაა ირაკლი ჩარკვიანის პუბლიკაციიდან. ის საქართველოს თანამედროვე ისტორიის ნაწილია. როგორც მეფე და ამ ისტორიას მან კიდევ ერთი კონცერტი შემატა.